პატაგონიას ციხეში რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები, უკვე ტრადიციად ქცეული ფესტივალის ორგანიზატორი ცნობილი ქართველი დირიჟორი და მევიოლინე ლიანა ისაკაძეა. სამი დღის განმავლობაში კლასიკური მუსიკის მოყვარულების წინაშე საფრანგეთიდან და რუსეთიდან მოწვეული მუსიკოსები წარსდგებიან. ფესტივალის გახსნას ჩემი კოლეგა თეონა ბარგურაძეც ესწრება, თავის შთაბეჭდილებებს ისახავ პირდაპირ ეთერში. გაგვიზიარებს თეონა, საღამო მშვიდობის. დიახნათია, რამდენიმე წუთის წინ გაიხსნა მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი ღამის სერენადები, ფესტივალის პირველი საღამო ცნობილმა დირიჟორმა ვლადიმერ ვერბიცკიმ და პიანისტმა ანდრეი გავრილოვმა გახსნეს. ფესტივალს კვლავ ესწრება მისი ორგანიზატორი ლიანა ისაკაძე, როგორც მან ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, იგი ბედნიერია, რომ ფესტივალს კვლავაც ქალაქი ბათუმი მასპინძლობს. ამ წუთებში სრულდება ბეთჰოვენის მე7 სიმფონია, კონცერტის დასმით ნაწილში კი მუსიკოსები დაუკრავენ სენსანსის მეორე კონცერტს. მე ძალიან მიხარია და მადლობელი ვარ ბათუმის მერიის, რომ აი ყოველ წელს ატარებენ ამ ფესტივალს და ცდილობენ, რომ ეს კარგად ჩატარდეს ყოველ მხრივ. და ჩემს მხრიდან ეს ყოველთვის მაქსიმალური ვარსკვლავები ჩამოყავს და გენიალური მუსიკა სრულდება. მე აქ პირველად ვარ, ეს შესანიშნავი მოვლენაა კულტურულ ცხოვრებაში. ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობ. ლიანა ისაკაძეს დიდი ხანი ავისნობ და ის უზომოდ მიყვარს. როდესაც აქ ჩამოსვლა შემომთავაზა, დიდი სიამოვნებით დავთანხმდი. ყურება აღსანიშნავია ისიც, რომ საღამოები გონიოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე იმართება. ფესტივალის დასმით ნაწილში მაყურებლის წინაშე მევიოლინე ლიანა ისაკაძეც წარსდგება. წელს ფესტივალი იმით გამოირჩევა წინა ფესტივალებისგან, რომ ღამის სერენადები 2012 საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან 95 წლის თავს ეძღვნება. პირდაპირ ეთერში ბათუმიდან თეონა ბარგურაძე საუბრობდა.